მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, მე ვარ ხათერინა, თავის ორქიდეებთან ერთად და წარმოგიდგენთ ჩემს არხს YouTube-ზე ორქიდეების შესახებ. მათ, ვისაც გვიყვარს ოთახის მცენარეები, ზოგადად ბუნება მცენარეები, განსაკუთრებით ოთახის მცენარეები და მათ შორის ორქიდეები, ვიცით, რომ მათი მოვლა რაღაც გარკვეულ თემებთან არის დაკავშირებული და ხშირად ნებსით თუ უნებლიეთ, ვუშვებთ ხოლმე რაღაც შეცდომებს, რომლებიც არც თუ ისე კარგად მოქმედებს ჩვენს ყვავილებზე. ეხლა მე თქვენ ჩემს ორქიდეებს წარმოგიდგენთ. უმეტესი მათგანი არის მოსვენების პერიოდში, იმიტომ რომ ეს არის მეორე წლის ორქიდეები. ხო, რაღაც გარკვეული რაოდენობა, ასე რომ ვთქვათ, ფასდაკლებით მაქვს შეძენილი, რადგან ჩემს თავს რაღაც გამოწვევა სავით გავუკეთე, რომ შევეცადო და ამოვქაჩო ეს ორქიდეები. ეს ყველაზე რთულ მდგომარეობაში ჩემი ბაია და ბაია ჯუნიორი. და ვნახოთ რა გამომივა. დღევანდელი ჩემი ვიდეო მინდა მიუძღვნა იმ შეცდომებს, რომლებსაც ნებსით თუ უნებლიეთ ვუშვებთ ხოლმე ორქიდეების მოვლისას და მათგან მინდა წარმოგიდგინოთ ტოპ 4-ეული. გავაკეთე რაღაც მცირე გამოკითხვასავით Facebook-ზე უმეტესწილად და იქ მქონდა შეკითხვა, რომელია ყველაზე ხშირად გავრცელებული შეცდომა ორქიდეის მოვლისას და მინდა გითხრათ, რომ უმრავლესობამ სწორად უპასუხა და ეს არის ორქიდეის მორწყვა. მაშასე დღევანდელი ჩემი ვიდეო მინდა დავუთმო ორქიდეის მორწყვას. მორწყვაზე თვითონ ჩემს არხზე რამოდენიმე ვიდეო მაქვს გაკეთებული. თქვენ შეგიძლიათ ისინი ნახოთ ზედამარცხენა უკაცრავად ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩდება ძახილის ნიშანი და ეს იქნება მითითება, ლინკი ამ ვიდეოებზე, სადაც მე მაქვს საუბარი ზოგადად მორწყვაზე, მაგრამ დღეს მინდა შეცდომებზე გავამახვილო ყურადღება და ამისათვის გავიხსენოთ, რა არის ორქიდეა. ორქიდეა სუბტროპიკული და ტროპიკული მცენარეა, რომელიც ხეზე იზრდება. ანუ ეს არის ფაქტიურად, ეს არის სარეველა, რომელიც საკვებ ნივთიერებას ღებულობს ხის მერქანსა და ქერქს შორის. და შესაბამისად ჰაერიდან, ხიდან, ხის აიმ ღრიჩოდან, სადაც ასევე გროვდება გარკვეული სახის ტენი, ორქიდეა იღებს საკვებ ნივთიერებას. იქ სადაც ორქიდეები მოყავთ და სადაც ორქიდეები დაიბადნენ, ესე რომ ვთქვათ, გარკვეული ტენიანი ჰაერია, აი ესეთი რომ ვთქვათ, სათბურის ტიპის ნესტი, ჰაერი გაჯერებულია წყლის გარკვეული კონცენტრაციით, ამიტომ არის ხრომ ორქიდეებს არ უჭირთ იქ არსებობა, მაგრამ იქ სადაც ეს პირობები, გარემო პირობები არ არის, არის ჩვეულებრივი სახლი და არა სათბური და არა ესე რომ ვთქვათ ტროპიკები ან ჯუნგლები, ხო. მაშინ გვიწევს ამ ორქიდეების ბუნებრივ პირობებთან ახლო პირობების შექმნა და ეს რაღაც გარკვეული მექანიკური ზემოქმედებით უნდა გავაკეთოთ, ანუ ჩვენი ყოველები უნდა მოორწყოთ. მორწყვის რამოდენიმე წესი არსებობს. არსებობს შესხურების წესი და მე თქვენ გაჩვენებთ ამას, როგორ ვაკეთებ ხოლმე, ესეთი საშუალება მაქვს. სადაც ვასხავ ხოლმე ნადგამ წყალს და ჩემს ორქიდეებს ვასხურებ და არსებობს ჩაძირვის წესი. მე ამ წეს ბანაობას ვეძახი და ინფორმაციას თქვენ ნახავთ ზედა მარჯვენა კუთხეში ძახილის ნიშანი, როცა გამოჩდება მაშინ. მაგრამ მნიშვნელოვანია გავარჩიოთ რატომ ეს ორი მექანიზმი და რა და როდის უნდა გამოვიყენოთ. როდის უნდა მიმართოთ ერთ ხელს, როდის უნდა მიმართოთ მეორ ხელს. ამისათვის მე რაღაც გარკვეული ინსტრუქცია დამჭირდება, რომელსაც თვითონ მწარმოებლები, ორქიდეის მწარმოებლები მოაყოლებენ ხოლმე ყვავილს. ახსენე ინსტრუქცია და არა შემთხვევით და მე მინდა წარმოგიდგინოთ, გაჩვენოთ რა სახის ინსტრუქციები მოყვება ხოლმე ორქიდეას. ზოგ შემთხვევაში მოყვება ესეთი პატარა ფურცლები, რომელიც ან ჯოხსია დამაგრებული, ან ჩამაგრებული. ერთ მხარეს აწერია, რომ ეს არის ფალენოფსისი, მაგრამ მეორე მხარეს შეიძლება იყოს თავისუფალი, არაფერი არ ეწეროს, ან ეწეროს რაღაც და მოდი ხო დავათვალოთ რა აწერია. უბრალოდ ამოვატრიალებ. ანუ აქ არის ორქიდეის მოვლის ინსტრუქცია. ის პირველი ზერომა ხატია, სად უნდა გავმათავსოთ. ეხლა ვეცდები, რომ ისე დავიჭირო კამერა, რომ კარგი ის იყოს, რა ქვია, ჩანდეს ფოკუსი გასწორდება. ნუ
რაც არის ეს არის. ანუ პირველ ჯერზე ხატი ამ ზედა ძახილის ნიშანი ეს იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ მზის სხივებზე არ მოვათავსო და ეს არის ერთ-ერთი შეცდომა, რომელიც ტოპეს 4-ეულიდან მომდევნო ადგილზე დგას მორწყვიდან. შემდეგი არის ტემპერატურა, მერე არის საქარის კვებაზე საუბარი და აიქ ბოლოს არის მორწყვაზე საუბარი, სადაც წერია, რომ თვეში ერთხელ, უბრალოდ კვირაში ერთხელ უნდა მორწყვად ჩაძირვის მეთოდით. ეს აი ამ ქაღალდზე წერა. ნახოთ რა ეწერა სხვას. დაახლოებით იგივე, აბსოლუტურად იგივე, უფრო სწორად, ახლა უფრო კარგად ჩანს. პლუს აქემატება კიდევ ერთი გასხვლაზე მოაჭერითო ყვავილიო, მაგრამ ზედა მარჯვენა კუთხეში ამაზე მინდა თქვენი ყურადღება გავამეხვილო, ეს არის მისი მორწყვა და კიდევ ერთი. აქ ძალიან, ძალიან ძრივა დაწერია. ესეც არის გარკვეული ინსტრუქცია. და მორწყვის შესახებ საუბარია მესამეზე. Ну, ყველა საწერია ის, რომ ახათი უბრალოდ რო ეორქიდია ეს დანაჩანგალი გადახაზული, საკუბად არ გამოიყენება. მე რატომ ამახვილებ ამაზე თქვენს ყურადღებას? რომ ყიდულობთ ზოგჯერ არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას და განსაკუთრებით დამწყებებისთვის მინდა, რომ რაღაცნაირად ეს იყოს მაჩვენებელი. აქ აწერია მოკლე ინსტრუქცია, რა და როგორ უნდა გავაკეთოთ და როგორც ავ თქვი, დღეს თქვენს ყურადღებას ვამახვილებ მორწყვაზე. ძალიან ბევრი არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა პირობებში ქონდათ ორქიდეა მაღაზიაში. როგორც წესი მაღაზიაში რწყავენ, ან მარტო წყლით, ან რაღაც გარკვეული ქიმიური პრეპარატის ნაზავით, არ ვიცი, მე არავინ არ მითხრა. და ყველა ჯერზე, როდესაც ჩვენ ახალ ორქიდეას შევიძენთ, კარგად დავაკვირდეთ, რომ ორქიდეა როგორც წესი არის მორწყვლი და ეხლა ჩემი ორქიდეა მორწყვლია სახლის პირობებში. თავში არის ხოლმე მშრალი სუბსტრატი, აი აქ არის მშრალი, აქ არის სველი. როგორც წესი მაღაზიაში რწყავენ. და ჩვენი შეცდომა რა არის ხოლმე, რომ მოვიტანთ, შევიძენთ ორქიდეას, მოვიტანთ, დავდგავთ სადღაც, ამაზე მე ვისაუბრებთ და პირველი რასაც ვაკეთებთ, რწყავთ. არა მეგობრებო, არავითარ შემთხვევაში. ის თუ ორქიდეას ჭირდება წყალი, უნდა რაღაცნაირად გამოვიკლოთ. ჭირდება თუ არა წყალი. სხვა ვიდეოებში მაქნათ თქვამი, რომ ფესვებს უნდა დავაკვირდეთ, მაგრამ მაღაზიის პირობებში, მაშინ როდესაც ორქიდეა არის მოთავსებული ცელოფანში, ვერ ვიტყვით რომ სჭირდება წყალი. რატომ? იმიტომ რომ როგორც წესი არის მორწყვლი და როგორც წესი სუბსტრატი არის სველი. შეიძლება ფესვები იყოს თეთრი ან ყავისფერი, როგორც ამბობთ ხოლმე ახლა ქარის ღია მწვანე, მაგრამ სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ამ ორქიდეას სჭირდება მორწყვა. ჩვენ უნდა დავაკვირდეთ სუბსტრატს. ახლა მე აქ ახლოს მივალ ჩემ ძინარე ორქიდეასთან, რომელიც ძალზე მეტი პერიოდია ისვენებს, ვერ გამოვახვიძე. აი შეხედეთ, აქ არის ახლა ტენიანია გუშინ მოურწყეს ორქიდეები, აქ არის ოდნავ სველი, ქვემოთ არის აბსოლუტურად სველი. რომ მოვიტანთ ორქიდეას, დავაკვირდეთ, თუ ქვემოთ აქვს სისველე, არ მოურწყავთ და ჯობია, სანამ ორქიდეა გაივლის გარკვეულ ადაპტაციას, არ მოურწყავთ. განსაკუთრებით არ მოურწყავთ ჩაძირვით. უნდა დავაცადოთ, რომ სუბსტრატი გაშრეს. ორქიდეას აქვს გარკვეული სტრესი. თქვა რომ წარმოედგინოთ რამხელა ბიოგრაფია აქვს ქარხნიდან მოყოლებული ჩვენი ფანჯრის რაფამდე, მიხვდებით, რომ მას სჭირდება ადაპტაცია. ამ შემთხვევაში მე უბრალოდ რეკომენდაციას ვაძლევ ხოლმე, რომ სველი უბრალოდ წყლით დავულბოთ ფოთლები, რა თქმა უნდა, არ უნდა დავგავიწყოს, რომ ეს ადგილი ამამშალოთ, ან დავამუშაოთ ქარვის მჟავით კვირაში ერთხელ. ან ორ კვირაში ერთხელ. ესეც უნდა დავაკვირდეთ ორქიდეებს. მეგობრებო, ამდენს ვსაუბრობთ ამ მორწყვაზე, როგორც ორქიდეის მოვლაში გავრცელებულ ერთ-ერთ პირველ შეცდომაზე, უთარეს შეცდომაზე და გარკვეული ინფორმაციული დისონანსივით გამოდის, იმიტომ რომ ვამბობთ, რომ ორქიდეა იზრდება ტროპიკებში და სუბტროპიკებში, ასევე სათბურში არის რაღაც გაჯერებული ჰაერი, ტენი და ამავე დროს ვამბობთ, რომ არ უნდა მოურწყათ ორქიდეა ინტენსიურად, რომ იწვევს მისი ფესვების ლობას. უცნაური თემა, მაგრამ ეს მართლაც ასია. მე ხო დავიხმარებ ერთ-ერთ ჩემს გოგონას, აი ესე. ორქიდეა ხეზე დაახლოებით აი ესეთ მდგომარეობაში იზრდება და იქ შემთხვევაში მსგავსი მდგომარეობა აქვთ ხოლმე სათბურში, სადაც ქარხანაში, სადაც ორქიდეები მოყავთ. და წარმოიდგინეთ, ორქიდეა არის ესე დახრილ მდგომარეობაში, ფოთლები ქვემოთ
და მოდის ესეთ ინტენსიური წვიმა, მაგრამ მსხვილი წვიმის სვეთები ორქიდეას არ ეცემა. რადგან ის როგორც წესი განლაგებულია ხოლმე ან პალმის, ან ხის ტოტების ქვეშ და ტოტები რაღაცნაირად ანაწევრებენ ამ წვეთებს. სველდება ორქიდეის ფოთლები ინტენსიურად, შეძლების და გვარად იმ წვეთებით, რაც მანამდე აღწევს და ბუნებრივია, რომ ზდის წერტილი არ სველდება, ჩამოდის წყალი ქვემოთ და სველდება სუბსტრატი უფრო ხშირად ზედაპირულად. თუმცაღა უკვე დასველებულ ხის ქერქს, და კი ორქიდეა ვამბობთ, რომ ისდება ხის ქერქსა და მერქანს შორის, უკვე დასველებულ ხის ქერქს, როგორც წესი აქვს ხოლმე შენარჩუნებული რაღაც გარკვეული ტენი, მაგრამ არა ისეთი სისველე, რომ მოხდეს მისი ფესვების ლპობა. ამიტომ არის ხოლმე, რომ გამომდინარე სახლის, ესე რომ ვთქვათ, კლიმატიდან ჩვენ ვაკვირდებით ჩვენს ყვავილებს. თუ არის ტენიანი სახლი, ნესტიანი სახლი, შეიძლება საერთოდ არ დასჭირდეთ ორქიდეას ჩაძირვის მეთოდით მორწყვა. თუ არის ისეთი მშრალი, როგორიც მაგალითად არის ჩემი, ხო, მე რას ვაკეთებ, როგორც ავ თქვი, ვასხურებ აი ამ ადგილებში, ისე რომ ესე ზედაფენა დასოლდეს, ქვედაფენა მორწყვის, ჩაძირვის მეთოდით მორწყვის შედეგად იცედაც სველია და ჩაძირვას ვაკეთებ ხოლმე ორ კვირაში ერთხელ, სამ კვირაში ერთხელ გამომდინარე სუბსტრატის მდგომარეობიდან. თუ არის წვიმიანი ამინდები, მაგალითად გაზაფხულზე არის ინტენსიური წვიმები, რა თქმა უნდა სუბსტრატი ესე მალე არ გაშრება. მაინც ჯობია, რომ სუბსტრატი გაშრეს ხოლმე და მერე გამოვიყენოთ ორქიდეების ჩაძირვის, როგორც მე მას ვეძახი, ბანაობის მეთოდით მორწყვა. სხვა შემთხვევაში ზედაპირული დასველება და ფოთლების დასველება და გაწმენდეთ საკმარისია ხოლმე. მე ხო ლაპარაკობ მხოლოდ ბუნებრივი წყლით მორწყვაზე, წყალი უნდა იყოს სასურველია ნადგამი. ასევე იყენებენ გამოხდილ დისტილირებულ წყალს, გადასარევია წვიმის წყალი, თუ ჩვენ ვიშოვით სუფთა წვიმის წყალს, ქალაქის წვიმის წყალი. რა თქმა უნდა, არ გამოდგება, რადგან ეს არის მავნე ნივთიერებებით გაჯერებული, ამიტომ ალბათ ჯობია ისევ ონკანის წყალი გამოვიყენოთ. ეს არის ის, რაც მინდოდა მეთქვა ორქიდეის მორწყვაზე. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი გამოცდილება და მადლიერი ვიქნები თუ გამიზიარებთ კომენტარების სახით თუნდაც, ან შეკითხების სახით. თქვენ შეგიძლია შემიკითხოთ, გამიზიაროთ თქვენი გამოცდილება, რადგან მეც ვსწავლობ. ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი. ქვედა მარჯვენა კუთხეში არის ხოლმე სიტყვა subscribe, ან ზარის სიმბოლო, დააჭერთ, გამოიწერთ და თქვენ მიიღეთ სულ განახლებულ ვიდეოების შესახებ ინფორმაციას. ასევე ძალიან კარგი იქნება თუ დამეხმარებით და გამოვავლენთ შეცდომებიდან ტოპ 4-ეულიდან, რომელი შეცდომა შეგვიძლია მორწყვის შემდეგ განვათავსოთ მეორე ადგილზე და შემდეგი ჩემი ვიდეო გამიზნული მაქვს, რომ ჩავწერო მეორე ყველაზე გავრცელებულ შეცდომაზე. ჯერჯერობით სულ ეს არის, გემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩემი არხი და ასე ერთად გავხადოთ სამყარო უფრო ლამაზი.